მოგესალმებით, შუადღემში დობის. მაიკო, რაღაც პარასკევობით ესე გამოდის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ყავს სტუდიაში, რომ ძალიან ბევრი კარგი სიახლე გქონდა. და მომწონს, რომ ტრადიციად იქცა ნელ-ნელა ბევრი ხალხი ჩვენ სტუდიაში. კი, ჯერჯერობით ვიტევთ მოკლედ ხალხს, მაგრამ შეიძლება. იმედი მაქვს, რომ სტუდიის გაფართოვებასაც მოვესწრებ. აუცილებლად. საქმე იმაშია, რომ ძალიან კარგი სიახლე ვიწყებ დღეს გადაცემის პირველ ნაწილს. ყველა ვიცით, რომ კავი არის პირველი ლეგალური სტუდიო კომპანია, რომელიც ლეგალურად სტრიმავს კინოფილმებს და სერიალებს და ქართული სერიალი იგეგმება, რომ გამოვიდეს, რომელსაც ჰქვია ცვალებადი ნიშნები, სა სტუდენტურ ცხოვრებაზე, ბევრი სხვადასხვა ახალგაზრდული თემით, რეკნება თავის და ძალიან მიხარია ხოლმე, რომ რაღაცა და ბევრი სხვადასხვა ქართული სერიალები ემატება და მრავლდება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, როდესაც ქართული სერიალი არსებობს და მე მინდა, რომ ქართულ სერიალებს ვუსურო, რომ გავიდნენ საერთაშორისო მსოფლიო ბაზარზე. ეს არის ჩემი ნატვრა, ასე ვთქვა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეც მოხდება. მოგდრო რომ წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმრები. ჩვენი სტუმრები სერიალის რეჟისორი სოსო ბლიაძე, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ირაკლი კვირიკაძე, მსახიობი. ნია გუგავა, რომელიც ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს სერიალში, ბექა ადამაშვილი, რომელიც არის სცენარის ავტორი და ბინადინეს გაუსხარდა ჭერით კეთდება ეს სერიალი, ეს ანანო ციცვიძე არის კომუნიკაციების მენეჯერი, გაუდან, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა. მსახიობი ანანო თამაშობს კიდევ. აა, თამაშობს კიდევ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ნუ ისეთი ლამაზი მსახიობები და არტისტები გყავთ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ყურებადი და საინტერესო იქნება თქვენი სერიალი. არ ვიქნები ორიგინალური და გამორჩეული და დავსვა ისეთი შეკითხვა, რომელიც ალბათ ძალიან ბევრჯერ დაკისვეს. საინტერესოა, საიდან გაჩნდა ამ სერიალის შექმნის იდეა და როგორ შეიყარეთ ეს არაჩვეულებრივი ხალხი ერთად? სოსო, მოდი თქვენგან დავიწყებთ თუ თქვენ. მე ვისაუბრებ იდეაზე. იდეა ეკუთვნის კავია პლუს. კავია პლუსი ეძებდა პარტნიორ უნივერსიტეტს, რომელთანაც შეეძლო ესეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება და ქართულ-ამერიკულმა უნივერსიტეტმა გადავწყვიტეთ, რომ ვიყოთ თანაშემქმნელები ამ სერიალის. შესაბამისად, სერიალი სრულ ვითარდება გაუს სტუდენტების გარშემო. თვითონ ცვალებადი ნიშნები, რომელზეც სცენარისტი, რეჟისორი ისაუბრებენ ძალიან დეტალურად, მე ვიტყოდი, რომ ჩემი აზრით არის კონცეპტუალური დასახელება, იმიტომ რომ აი ამ ოთხ მთავარ პერსონაჟს, რომელიც წარმოდგენილი არიან სერიალში, არიან განსხვავებულები ერთმანეთისგან რადიკალურად, მაგრამ აერთიანებს სწრაფვად ცვლილებისკენ. 12 სერიის განმავლობაში, იმიტომ რომ პირველი სეზონი 12 სერიას მოიცავს, ისინი გადიან ტრანსფორმაციის გზას და ამ ტრანსფორმაციის გზაზე გაუ არის პლატფორმა, რომელიც მათ ხარს უჭერს იმისთვის, რომ გახდნენ მეტად დამოუკიდებლები, განთავისუფლდნენ, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო თემას შევეხებით, მათ შორის ისე დილემას, როგორიც არის დარჩეს ერთ-ერთი პერსონაჟი საქართველოში თუ დატოვოს ქვეყანა იმისთვის, რომ აიხდინოს ოცნებები ურთიერთობა მშობლებთან და ზოგადად პრობლემის გადაჭრის გზები და ის ცვალებადობა, რომელიც ერთ-ერთი ფუნდამენტი არის აი ამ პერსონაჟების განვითარებაში. ხო და ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზუსტად ის თაობა, რომელიც ახლა ძალიან ისეთი აქტუალური არის და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ზოგადად. და ბექას მინდა ვკითხო, რამდენად შესწავლილი გაქვთ ამ თაობის, ასე ვთქვათ, გრძნობათა ბუნება და პრობლემები და რა ტკივათ და რა უხარიათ? თან უშუალოდ როგორც გაუში ხდება, გაუ სტუდენტებზე არის საუბარი და თუ გქონდათ იმის გამოცდილება, რომ გაუში გაგეცნოთ სტუდენტები და ზოგადად რა სიტუაციაა და რა კლიმატი არის გაუში, იმიტომ რომ ან ეცით რა სცენარის დაწერას, არ ვიცი ეს ჩემი პირადი აზრია, კიდე რაღაცა სხვა სპეციფიკა უნდა, ერთი როდესაც ლიტერატურულ ნაწარმოებს წერ და სცენარს კიდე რაღაცა სხვა სპეციფიკა აქვს და სხვანაირი ტექნიკა აქვს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მეც რაღაცა მომიწია შეხება ამასთან და სხვანაირია. ჩემი პირველი შეშიცე იყო ზუსტად, რომ მე ხა მაინცამაინც ძალიან დიდიც არ ვარ, მაგრამ სხვაობა თავებს შორის არის და პირველი შეში იყო, როგორ საუბრობენ ეს სტუდენტები ისე, რომ დაემთხეს, მე რა აღმოჩნდა, რომ საუბრობენ ისე, როგორც ჩვენ საუბრობთ. ეს რაღაცა მითები არსებობს, რომ რაღაც განსაკუთრებული სიტყვები არის, რომელიც თქოს ჩვენ აღარ უნდა გესმოდეს. არა, მოусმინე, მქონდა ჩვენ ფოკუს ჯგუფები გაკეთებული სტუდენტებთან ნაცნობი. იცით რა, თქვენ გესმით, მაგრამ მე ძალიან ბევრი არ მესმის. ამიტომ თქვათ, ესეც არ არის. თქვენ საუბრობთ ნია და მივხვდებით, რომ ყველას გესმის ყველაფერი. და ეს რა თქმა უნდა იყო თავიდან და მე როდესაც უკვე უშუალოდ კონტაქტში გავუშვით, რომ ვიარეთ, გავიცანეთ რამდენიმე სტუდენტ, რომელთაც ვესაუბრეთ, რა აწუხებდათ უშუალოდ უნივერსიტეტში ზოგადად ცხოვრებაში, მივხვდით, რომ ძალიან შორს ეს პრობლემები არ არის. არაფერი ახალი დედამიწის ურგზე არ ხდება ისეთი, რაც ჩვენს ცხოვრებაში არ მომხდარა და მათ ცხოვრებაში არ მომხდება. ამიტომაც ეს შიში მაგ მხრივ დაიძნია და სხვა მხრივ პრობლემები, რა თქმა უნდა, ისე აისახება ამ სერიებში, რომ
თითო სერია მიეძღვნება რაღაც ერთ დილემას იქნება თუ ერთ პრობლემას იქნება თუ ერთ ამბავს იქნება რომელიც საბოლოო ჯამში ვიღაცასთან მაინც მივა გულთან ახლოს რა დიდ ოდენობასთან უფრო დიდი ოდენობის ადამიანებთან ეგ იყო მიზანი რომ შეგვესწავლოთ თავიდან და მე აღმოაჩინეთ რომ რაღაცები გწოდნია ისედაც შესწავლის პროცესში ხო ნაცნობი იყო ბევრი რა სანამ სახიობზე გადავალთ მინდა რომ სოსოს კითხო ზოგადად ვიცი რომ ძალიან ისე დიდი გამოცდილება აქვს ფილმების გადაღების მათ შორის სერიალის გამოცდილებაც ჰქონდა ჩოცოდაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და რეჟისორი იყავი იქაც ეს ცოტა სხვა ტიპის სერიალი არის ძალიან ახალგაზრდული არის სტუდენტებზე არის აი ზოგადად რომ მოგვიყვეთ რაზე იქნება სერიალი რა იქნება მთავარი ხაზი ამ სერიალში ასე ვთქვათ და რამდენად დიდი გამოწვევა არის შენთვის დავიწყოთ ხო მე ბექამ დაასწორე თქვა რომ მართლა ხო დიდ არ შეცვლა მაგრამ თავი რაც შეიცვალა ამ თაობაში რასაც მე ვატყობ და რაც მომწონს თუნდაც ის რაც ჩვენ როცა ვიყავით მაგასაკის ბევრად თავისუფლები არიან ბევრად დამოუკიდებლები არიან აი ეს უნდა ითქვას აუცილებლად ხო შეიძლება ძალიან განსხვავებულს დაასაუბროთ მაგრამ ეს არის მართლა და ზუსტად ამას ვაჩვენებ თაკეთ სერიალში რა რომ ხო გადაწყვეტილებებს უფრო მარტივად იღებენ ვიდრე მაგალითად ჩემი თაობა ეს არის ერთმნიშვნელოვანი უფრო მარტივად არიღებენ მაგრამ ბევრად პრინციპულები არიან და ხო უფრო იციან ასე ვთქვი რა უნდათ შეიძლება არ იციან რა უნდათ მაგრამ ზუსტად იციან რა არ უნდათ ეს არის და ეძებენ იმას რომ იპოვონ რა უნდათ ხო და აქედა გამომდინარე ზუსტად ამაზეც არის ეს სერიალი თავი მიიყავს 4 სტუდენტი 4 გაუ სტუდენტი რომელიც სწავლობს სხვა ფაკულტეტზე ორი გოგო და ორი ბიჭი რომლებიც ქირაობენ ბინას და გადადიან ცალკე საცხოვრებლად და დაიწყონეს დამოუკიდებელი ცხოვრება. ბევრ რამეზე სერიალი თავისთავად, მაგრამ ნუ მეგობრობაზეა პირველ რიგში ჩემთვის. აი ძალიან საინტერესო ის არის, რომ ჩვენ დასრულებული არ გვაქვს ჯერ გადაღებები, აი რომელზე მოვრჩით გუშინ 4 საათზე დილის და ეხლა აქედან კიდე მიდიართ ვაგრძელებს და აი პროცესში კიდე ხვდებით როგორი გამოდის და აი გუშინ გადავიღეთ რაღაცა ეს ბინის სცენები ძალიან სახალისო იყო. და ზუსტად მივხვდი საიტკენ მიდის ეს ყველაფერი რა და მიდის იქითკენ რომ იქნება ძალიან სახალისო, იქნება სევდიანი, ნუ დრამედია რაც არის რა დრამა/კომედი იქნება მაყურებელი როგორც იცინებს ასევე იტირებს, მაგრამ ეს იქნება ყველა სერიაში, ანუ ეს ჟანრი რომელიც ასე ვთქვათ ერთი სერია ერთ თემაზეა, მაგრამ ყველა სერიას აქვს თავისი დასწყის განვითარება დასასრულია ასე ვთქვათ. მაგრამ რა თქმა უნდა ხო ამბავი გრძელდება, მაგრამ ნუ ესეთი სტილი მოუფიქრეთ რომელიც გამო და ძალიან მოგწონს ყველას რა. ირაკლი, ეხლა მინდა შენ კითხო, მშობლების თაობას ძალიან მიმართებაში, როგორც ვიცი, მშობლების თაობას ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ სერიალში. არ მინდა რომ შენ პერსონაჟზე ილაპარაკო და ასე ვთქვა რაღაცა. მშობელი არა ვარ, ეგ შემიძლია რომ ვთქვა. ვიცი რა არ ხარ მშობელი. ამიტომ გეკითხები, შენი აზრი მაინტერესებს, როგორც მშობლის მეგობრის, ამიტომ მოგიდექი ამ კუთხით, რას ნახავს მშობლების თაობა, რას ნახავენ მშობლების თაობა და რას ნახავენ შვილების თაობა ამ სერიალში და უშუალოდ შენ პერსონაჟთან მიმართებაში. აი იმ გიფს შეავსებს ეს სერიალი რაც ხანდახან ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ აი აქ რაღაც საქართველოში მითუმეტეს ხშირად ხდება ხო ეს დაპირისპირება თაობებს შორის და მშობლებს არ ესმით ხოლმე მითუმეტეს ამ ახალი თაობის იმიტომ რომ ხო მართლა რაღაცა უკვე ინტერნეტის თაობა არის და საზღვრები თითქოს არ აქვს აღარ ცხოვრობენ მარტო საქართველოში საშუალება აქვს რომ ყველგან იყვნენ და თითქოს რაღაც მშობლებისთვის უცხოვდებიან ხოლმე ხო რაღაც ეგეთი მომენტებიც დგება და მე მგონი რომ ეს სერიალი ამას შეავსებს ამ პრობლემაზე ისაუბრებს და რაღაც მშობლებისთვისაც ესეთი კუთხით აგვანახებს. ერთგვარი რჩევები შეიძლება იყოს. მე მგონია რომ ხო რაღაცა ისეთი იქნება, რასაც კარგად დაინახავენ რა. ძალიან ბევრი მაყურებელი აუცილებლად თვით იდენტიფიცირდება პერსონაჟებთან, როგორც ოთხეულის, ასევე ირაკლის პერსონაჟთანაც. და მშობლებისთვისაც საინტერესო იქნება ეს სერიალი, იმიტომ რომ ამ ოთხეულს თავისი ძალიან ინდივიდუალური დამოკიდებულება და ურთიერთობა აქვს თავენ მშობლებთან. ასე რომ საინტერესო იქნება ყველა თაობისთვის იმ თემებიდან გამომდინარე, რომელიც განხილულია სერიალში სცენარისტები, ასეც წერენ, შემდეგ რეჟისორი. ხო, კიდევ ერთი სცენარისტი არის მარიამ გურგენიშვილი, როგორც ერთი შეკითხვა მაქვს სცენართან დაკავშირებით. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც სცენარს წერს დრამატურგი, სცენარისტი და მეორე ირჩევენ მსახიობებს. ხდება ხოლმე, როდესაც ნუ თუ ჯგუფური მუშაობა არის, რეჟისორს უკვე წინა
არ მოფიქრებული აქ დაახლოებით ვინ შეიძლება იყვნენ პერსონაჟები სერიალში ხდება ხოლმე ხშირად და მეორე სცენარისტი იწყებს ამ პერსონაჟების გარშემო შექმნას ტექსტების თქვენთან რა შემთხვევას ჰქონდა ადგილი ჩვენთან არ ვიცი პირველი შემთხვევა იყო თუ მეორე ამიტომ განმარტა ჩვენთან იყო რომ ჯერ შეიქმნეთ დაიწერა სცენარი და მეორე მოვარგეთ ან როდესაც წერდი სცენარს პერსონაჟები იყო ნამორფულები და სახეს მაგერად იყო ღრუბნები და მეორე ეს ღრუბნებში გამოიკვეთა სახე უკვე ხო ის გამიხეთ რაც ახასიათებდა პერსონაჟს უკვე მოძებნეთ ადამიანები რომლებიც ეცადაგებოდნენ ამ თვისებებს და არა გარეგნობას მაინც და მაინც საინტერესო აი ნიასაც მინდა ვკითხოთ უნდათ ნია არის ერთ-ერთი მთავარი გმირი მოთხის სტუდენტიდან ერთ-ერთი და ამჟამადაც შენ თვითონ სტუდენტი ხარ თეატრალური უნივერსიტეტის ან პრაქტიკულად ბევრი რაღაცა სახეცვლილება აქ შეიძლება უკან დაბრუნება აქ შეიძლება შეიძლება სხვებისგან განსხვავებით წარსულში ამიტომ საინტერესოა როგორ მოირგე ასე თქვათ ამ როლს და რა არის მთავარი სათქმელი შენი პერსონაჟის როგორც სტუდენტის და რა პრობლემებს აწყდება ასე ვთქვათ მე ხო იქ ვარ გასული და ხო ფიქრობ კამერა ჩემზე იმუშავებს თუ ნიაზე თქო და არ შევაწყვეტინო თქო რეჟისორის თვალს ვერ წვით ვერ იმაშო უბრალოდ იმის კომენდოდა რომ ნია არის ერთ-ერთი მთავარი გმირი ნახე მშობლებმა რო იციან ბავშვებს რო არ ალაპარაკებენ ზუსტად ის არა გულისხმობ იმას რომ ეს იყო ნიაყო პირველი გააწყვეტილება როგორც სცენარი წარგვიდგეთ ყველა მეერთხმად რაღაცა გავახსენა ნია გუგავა ამ როლზე და ყველა ძალიან მოგვეწონა ხო ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა ახლა კი გისმენ. ვის თამაშობს ნია? ჩემ პერსონაჟს ქვია ნატა ბარბაკაძე, არის 19 წლის გოგო, რომელსაც აქვს საკმაოდ საინტერესო ცხოვრება და არის თვითონ ძალიან საინტერესო. აწყდება ბევრ პრობლემას ამ პირველი სეზონის განმავლობაში. არის ძალიან პრინციპული, სწავლს ბიზნესზე გაუში, უნდა რაღაც ძალიან საქმიანი იყოს, ძალიან საქმიანიც არის, კარიერულად წინსვლა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი წინაღობა ხვდება, როგორც ოჯახი, როგორც მეგობრები, ღალატი, რაღაც სიყვარული. არა. ნუ მასპოი. არა. მეგობრები, სიყვარული, ამერიკა, საქართველო და ასე შემდეგ და ბევრი წინაღობა ხვდება ამ სეზონში და ცდილობს რაღაც გადაალახოს და სეზონის ბოლომდე რაღაც უნისონში გასდევს ეს კითხვა ამერიკა თუ საქართველო. აი ხო, აი ხსარი ძალიან საინტერესო ადგილზე მივიდნენ, ანუ მე მაინც უფრო ალბათ რეჟისორთან და სცენარისტთან უფრო მექნება ახლა ეს კითხვა. ვიცი რომ თანამედროვე საქართველოს ახალგაზრდობის მთავარ გამოწვევებზე იქნება აქცენტი, იქნება ეს როგორც უბრალოდ ნებისმიერი ახალგაზრდის გამოწვევა, რაც ჩამოთვალა ახლა ნიამის რაღაცა მეგობრობა, ღალატი, რაღაც დურად ყველა ადამიანს ახსენებ და ასევე არის ის სოციალური ფონი, რომელიც დღეს საქართველოსია, იქნება ეს რაღაცა, არ ვიცი, წასვლაზე ფიქრი თუ რაღაც შეიძლება რაღაც პოლიტიკური მდგენელიც ქონდეს რაღაცას, ვიღაც რაღაცით იყოს შეწუხებული, აი რამდენად პასუხობს. ანუ რეალობის ნაწილია. რეალობის ნაწილია, დღევანდელი საქართველოს რეალობა ეს სტუდენტობის, სტუდენტური ცხოვრების და აი რამდენად იქნება ამ დილემებისზე პასუხი თვითონ სერიალში თუ როგორი გადაწყვეტილება იქნებოდა? წასვლა თუ დარჩენა, ყოფნა არ ყოფნა? ხო, საქმე იმაშია, რომ კონტექსტი ყოველთვის გააჩნია და ყოველ შემთხვევა ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაღაც იმ კონტექსტის გათვალისწინებით გაცნობული იქნება. არის ის, რომ გვინდა რომ ვისაუბროთ ამ თემებზე და არის კიდევაც სერიალში სხვადასხვა თემები ამ რაღაცა თაობათ შორის დაპირისპირება, თუნდაც ის რაღაცა. თვითონ ალბათ დისკუსიები ამ ახალგაზრდებს შორისაც, ხო, აი ესენიც ხო კამათობენ და აქვს რაღაც. არის ხო, სცენები აქვს ძალიან ისეთი დრამატულიც, ხო, ჯერ ვარ გავაჟღერებ რაღაც სხვადასხვა თემებზე, ჰარასმენტზე, როგორ თქო, კიდე ბექა დამეხმარება. ეს ზოგადად ეს თემა წასვლა არ წასვლის, ხო, ამ თემებს უნივერსიტეტშიც განიხილავს. და მთავარი ამბავი არის ის, რომ ზუსტად აი ესეთი ამ სერიალის მსგავსი პროდუქტები, პროექტები, ორგანიზაციები უნდა არსებობდნენ ამ ქვეყანაში, რომელიც უწყობს ხელს ახალგაზრდებს იმაში, რომ მათ ბოლომდე გამოავლინონ თავიანთი პოტენციალი. თუნდაც უცხოეთში მიღებული განათლებით მე აქ ჩამოვიდნენ და აკეთონ მაგარი საქმეები ჩვენს ქვეყანაში. ასე რომ ხო ეს არის პრობლემა, რომელიც ჩვენი საზოგადოების წინაშე ნამდვილად დგას და ზუსტად ამიტომაც განიხილება ეს საკითხი სერიალში, იმისთვის რომ ვიყოთ ნამდვილები, ავთენტურები, იმისთვის რომ ყველას მოხვდეთ, ყველას გულთან მივიდეს. ანუ ჩვენ სუსაუბრობთ ამაზე, რომ განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს განათლების პრობლემაც, როდესაც შედის და რაღაცნაირად უღეჭავ მაყურებელს და ამას პირდაპირ აჩვენებს, ეს ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი. ხო არა, იმ თემას რა ვიტყვი, რომ ფრუსტრაცია და ნიჰილიზმი დღეს ახალგაზრდებში ნამდვილად არსებობს და ძალიან
beuri studenti, ikneba tu ara studenti, pikrops imaze tu ro antaurebs stavlasan stavlas gaagdzelobs uskhoshi da mere shemdgom dabrunebs ar dabrunebis sakitri ari kide tsalke. Amito mak temaze zalyan mishnovani ro kar an ro saubrot mikharia ro mgavsi kompani ki periseriali ikneba sadats am temebze ikneba ert-erti mtavari khazi da zainteresu ikneboda tu ikneba am qolaferze pasushi, imito ro zalyan beuri adamians jeresia dilemis tsinashi arian rogor unda moiktsne. Da sosos minda vkitkho, rogor pikrops soso ra არის ყველაზე მნიშვნელოვანი სერიალისთვის, რომ სერიალი იყოს წარმატებული, იმიტომ რომ დამეთანხმები ალბათ ფილმის გადაღება და სერიალის გადაღებაც აბსოლუტურად სხვადასხვა სპეციფიკაა, ხო? აი რა ჭირდება სერიალს იმისთვის, რომ რაღაცნაირად, კი გარანტიას ვერ იძლევი, იმიტომ რომ არ იცი მაყურებელი სანამ არ ნახავს, ვერ ხვდები რო რა, მაგრამ აი დაახლოებით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ სერიალი იყოს წარმატებული. Ყველაფერი ერთად ალბათ რა. სერიალი მაინც უმეტესწილად არის ხოლმე სცენარი. Თავრია ჩვენ ყავს გენიალური სცენარისტები ბექა ადამაშვილი, მარიამ კუნი. რეჟისორია თავი სცენარი. ძალიან კარგი. არა, თავისთავად. Და ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია სცენარის, რეჟისურის და მსახიობების ძალიან მნიშვნელოვანია. სცენარი ამბავი, მაგრამ ერთი მთავარი ამბავი გამოგვჩა ის, რომ მაგალითად ხო სერიალი მე ახსენეთ რო ჩიცუდში, იქ რაღაც მე რაღაც ერთი წელი მუშაობდი. Magram es seriali ce se des zan miqvars ikavroba da ikavr khalq qolpel ar imas arvaqen uralt gulisqop imas rom ak mains qvelani tsamosuli vart kinodan ანუ მეც სუ ფილმებზე მუშაობდი, ჩვენი ოპერატორის ყოველთვის კინოს აკეთებდა, პროდიუსერები ვინც არიან, მხატვრები და ასე შემდეგ, მაინც კინოდან ზამსული და უფრო ვიზუალურად ეს უფრო იქნება კინო ვიდრე ტელესერიალი. და ეს ძალიან, ხო, ეს ძალიან გიხარია ყველას და უკვე რაც გადავიღეთ, მივხვდით რომ ხო, ეს იქნება კინოს ვიზუალის სერიალი. Ну, ისეთი როგორსაც აკეთებენ დღეს ალბათ უფრო კინოსკენ რომელიც იხრება. კინოსკენ რომელიც იხრება და იმიტომ რომ მაგას უფრო სცენარი ხომ თავარია, მაგრამ ბექაც ესტრება ხოლმე გადაღებებს და იქაც ძალიან ბევრი იმპროვიზაცია არის, რაც ზებერად ბუნებრივს ხდის. სახიობები თავისას ამატებენ ხოლმე წეგარო საუბრად პერსონაჟებს შექმნის. იგებენ პერსონაჟს, მაგრამ მე ის პერსონაჟი უკვე ქმნის თავისთავად კიდე ავითარებს გადაღების პროცესში რაღაც იდეები მოსდის თითოეულ გმირს ამ სერიალის და მე მივყვებით მათ იდეებს, რომ ეს არ იყოს უბრალოდ ქაღალდზე ეწერა გადავიტანოთ პირდაპირ ხან. ხო, ამას აქვს მნიშვნელობა, როგორ მოირგებს ტექსტს. ძალიან გაგვიმართლა, აი მართლა. ხანდახან ისეთ რაღაცა სიტყვა ხოლმე, რომ ეგრე ჯდება, ხო არის ლეგენდები, რომ ადრინდელ სახიობებს რომ იქ ექსპრომტად იყო. რა თქმა უნდა, და რეალურად მე ის ერთი ფრაზა მისგან წამოსული ქმნის პერსონაჟ, რის გაშემოც მე მთელი ამბავი ეწყობა. Ხო, როგორია საქართველოს დაბრუნება, იმიტომ რომ ძალიან რაღაც ხანგრძლივი საერთაშორისო გამოცდილების მერე ხე საქართველოსში ხარ და იღებ სერიალში მონაწილეობას და ალბათ რაღაც განსხვავებული და მონატრებულიც იქნება დარწმუნებული ვარ. საკმაოდ წარმატებული სტარტი ქონდა. აკაური. ეგ განს არ მაქვს ხოლმე რომ არ მოგატყუოთ, რომ რაღაც აქედან დიდი ხანი მიდიოდა, იმიტომ რომ იქაც რო ვარ ხოლმე, მაინც რაღაც გარკვეული ნაწილი აკაურობით ცხოვრობ. ანუ ეს მომენტი რო რაღაცა დავშორდი, მაინც რაღაც სულ ვახერხებ რო წელიწადის საკმაოდ დიდი დრო გავატარო აქ. მუშაობას გულისხმობ აქ. აი მუშაობით ეს იმდენად ახალი არის, იმიტომ სერიალის გამოცდილება არ მქონია, რომ აი ეს არის რაღაცა უფრო უცნაური და ესეთი ამოვარდნილი ხა ჩემი მაშინაც არ ყოფილა, მაგრამ ძალიან კაი შეგრძნება. და გამოცდილებაც კარგია. გამოცდილება ძალიან კარგია, კი. მირაკლის ამ სერიალში ინტეგრირება არის ძალიან საინტერესო ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ გადაღებებს ჯგუფი წავიდა ამერიკაში, იმის რომ კადრები წამოიღო, იმიტომ რომ ნიას პერსონაჟი ბრუნდება ამერიკიდან სასწავლო ვიზიტით და ირაკლისთან მოლაპარაკება პირდაპირ ამერიკაში, ასე ვთქვათ, დაიწყო და მოკლედ სხვაგანაც თქვი და აქაც ვიტყვი ძალიან დიდი მადლობა მას იმისთვის, რომ აქ არის და ერთ რაღაცას დავამატებდი, გამოგვჩა რომ ამბობთ, რომ ეს პროექტი იქნება არის ძალიან ამბიციური, ამბობთ იმიტომ, რომ ეს არის პირველი ინდუსტრიული სერიალი საქართველოში. ამ მასშტაბით სტუდენტური სერიალი ჩვენს ინდუსტრიაში არ გაკეთებულა. შესაბამისად, ხო, არის პირველი და როდესაც ხარ პირველი, გაქვს ამბიცია, რომ ერთგვარი სტანდარტი გახდე და აქ ისეთი ხალხი მუშაობს ამ პროექტზე, რომ ნამდვილად ვიცი, რომ აუცილებლად გახდება სტანდარტი. ხო, და ბექას მინდა ვკითხო, საინტერესო, ორი სცენარისტი მუშაობთ ერთად. რამდენად კომფორტულია ორი ადამიანის მუშაობა წერის დროს? რამდენად ხშირად კამათობთ თუ როგორ მიდის ეს ამბავი?
Ისიც რა არის, ყოველთვის იგრძნობა ხოლმე, მე მქონია გამოცდილება, აი რაღაც მომენტში სერიალში თამაშის დროს მიგრძნია, ვისი დაწერილია ტექსტი, რომ მოდის უკვე ხვდები ვინ წერს. აი ეს რამდენად ჩვენ თავიდან სანამ ჩვენი სტილები განსხვავდება ერთმანეთისგან და ამ დროს არის ხოლმე რთული რომ ეს ყველაფერი ისე შეერწყეს რომ არ შეემჩნეს. ან თავიდან იყო ეგ ჩვენ თვითონ გრძნობდით რომ კი კომფორტული იყო მუშაობა, მაგრამ რასაც წერთ, მე უფრო კომედიის მხარეს ვიხრებოდი, მაგრამ მე უფრო დრამა, ან დრამედია მაგიტომ არის. ორივე ერთად. ეხა უკვე როდესაც პარალელურად ხედავთ როგორ მიმდინარეობს გადაღება სახეობები გავიცან ვის რა როგორ ამბობს რაღაცას ვინ როგორ თამაშობს, მაგის მიხედვით ეხა შეხედავთ და წერტ ერთად უკვე ფრაზა-ფრაზა მივყვებით რომ საბოლოო ჯამში ის რაც გვაქვს ცალ-ცალკე ეს სინთეზში უკვე ერთიანი პროდუქტი შეიქმნება. და ვფიქრობ რომ ალბათ მსახიობები აკეთებენ ამ გაერთიანებას რაღაცნაირად შუამავლები არიან ორ სცენარის. უკვე როცა ისაუბრები მერე მსახიობსაც როგორ ხედავს მისი გმირის მომავალს მერე ამას განიხილავთ ცალკე კამათი ასე არ გიჩხუბე არ დაგვიმტრები არაფერი ძალიან მშვიდად შეხედავთ. მაგრამ ფაქტია ძალიან საინტერესო პროცესია რაღაც ერთგვარი ექსპერიმენტებიც არის პრაქტიკაც არის და საინტერესო მოქმედებითი პროცესია, რაც სიმართლე გითხრათ ძალიან შურს თქვენი კეთილი შური თუ შეიძლება არსებობდეს ეს. აი, აუცილებლად უნდა ვიკითხოთ, ვახსენეთ უკვე, თუ ერთადერთი სტუდენტი, რომელიც ახლა სტუდიაში გვიძის არის ნია და სტუდენტურ სერიალზე საუბრობთ. აი, მინდა რომ რაღაცნაირად ნიამ გითხრათ მოგეთ, აი თუ რამდენად რელევანტური არის შენი ნამდვილი სტუდენტობა იმ სტუდენტობასთან, რომელიც სერიალში იქნება ასახული და როგორია დღევანდელი ქართული სტუდენტობა ეს რაღაც მოკლედ რო ვთქვათ. ცოტა გამიჭირდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ თეატრალური უნივერსიტეტი სრულიად რაღაც სხვა სამყაროა. სამყაროა და გაუ სრულიად სხვა. მე ძალიან მოსწონს გაუ. და სხვათაშორის აი თავიდან როცა იდეა გავიგე, არ მიფიქრია რომ ეს რეალურად იქნებოდა პრობლემები გამოჩენილი ამ სერიალში და მე სცენარი რო წავიკითხე ბექასთანაც მარიამთან სოზოსთანაც რო ვილაპარაკეთ ბევრი თითქმის ყველა ხაზი და ყველა პრობლემა რასაც ვაწყდებით დღეს სტუდენტები ყველა ეგ თუნდაც სიდუხჭირე თუნდაც მშობელთან ურთიერთობა მე რა მინდა მას რა უნდა საზოგადოებას რა უნდა ყველაფერი თითქმის გამოტანილი არის ემიგრაცია, ემიგრაციის თემაც არის და ძალიან ბევრი რაღაც ხაზი არის და ბევრი რამე ჩავტიეთ, ჩატიეს ამ სერიალში. ყოფილა მაგალითად შემთხვევა, რომ აი შენი გამოცდილება გითქვამს და გაუზიარებიათ სცენარისტებს და შენი გამოცდილება აი დოკუმენტურად გადასულა, ვთქვათ. ესე დოკუმენტურად დაწერილი. ხაროც არის, მოკლედ ყველაფერს ამარაგებს. ანუ ხშირად ხდება ხოლმე საკუთარ გამოცდილებაზე ზოგჯერ შეიძლება ზუსტად მოერგოს იმას და ეს გამოდის ნამდვილი და ძალიან საინტერესოა ხოლმე ამის. ესე პირდაპირ საკუთარი გამოცდილება ლების გადატანა არა, მაგრამ საუბრები, აი სანამ გადაღებას დავიწყებდით, გქონდა შეხვედრები და ძალიან კარგად გვისმენენ, რეჟისორიც გვისმენს ხოლმე, სცენარის ავტორებიც გვისმენენ, ჩვენს უსმენთ და ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო ეგ, იმიტომ რომ მე არ მქონია მსგავსი გამოცდილება, ნუ მე რამე თუ მქონია პირდაპირ ეგრე დადებული მქონდა და ეხლა რაღაც ცოტა პატარა წვლილი შეიძლება შექმნის პროცესში და ეგ ძალიან სასიამოვნო იყო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და მე ხა დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდი ჯგუფი არის თქვენს უკან რომლებიც აქ არ არიან გარდა იმისა რომ სახეობები გაკლიათ ერთი დრამატურგი არ არის ტექნიკური მხარე რომელიც საოცარ შრომას გაწევს ხოლმე და საოცრად მუშაობს კავე პლუსი არ არის ხო ჩვენ კავე პლუსი არის წარმატებები მინდა გისურვოთ და რა ვიცი მოდიდან შეგვიძლია რომ სერიალი ვნახოთ საინტერესო არის ვაი მისიდან კავეას კავე პლუსზე პლატფორმაზე შეუძლიათ მაყურებელს რომ უკვე ნახონ პირველი სერია და ეს როგორი ინტენსივობით იქნება კვირაში ერთი სერია კვირაში ერთი სერია. ანუ ერთი წლის განმავლობაში, ერთი წლი 12 კვირის განმავლობაში ეს ეგ. მივედოვნებ რომ მეორე სეზონიც იქნება და გაგრძელებები იქნება. ეს სერიალი ორი წელი და მეტი წელი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, წარმატებები მინდა გისურვოთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან იმდენი კარგი ადამიანი არის შეკრებილი და იმდენი საინტერესო ადამიანი მუშაობს ამ პროექტზე, დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული იქნება და სხვა სეზონებსაც ვიხილავთ. წარმატებები. კიდე ჩვენს წარმატებებს გისურვებთ, ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ კავეა პლუსზე თქვენ ნახავთ ახალ ქართულ სერიას. სტუდენტურ სერიას. კომედიაც არის და დრამაც არის. ცვალებადი ნიშნები, ასე რომ მე მგონი ძალიან საინტერესო. ხო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ჟანრის ტელესერიალის გაკეთება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ როგორც თქვით, ერთ-ერთი პირველი არის, ერთ-ერთი პირველი არის, რომელიც მსგავსი მიმართულებით იმუშავებს და ზოგადად ახალგაზრდებისთვის ყველა იმ პრობლემის ნათლა წარმოჩენა, რომელიც დღეს საქართველოში დგას, ძალიან მნიშვნელოვანია.
იმიტომ რომ ზოგი ადამიანი ამ ყველაფერში ცხოვრობს და გვერდიდან ამ ყველაფრის ყურება რაღაც სახის გამოცდილებას კონტროლის სახში იჭრება უშუალოდ როგორ მოიქცეოდა შენ ადგილას ნახავ თვალნათლილი და ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ შეიძლება რაღაც უცხოური ტელესერიალი ნახო იგივე სტუდენტებზე მაგრამ იქ აბსოლუტურად სხვა პრობლემები იყოს და კონტექსტი ყოველთვის დიდი მნიშვნელობა აქვს როდესაც ქართულ რეალობაზე არის მორგებული მნიშვნელოვანია რომ კარგი ანალიზი მოხდეს ამის რა ხდება დღეს საქართველოში და კიდე რაც თავარია აბსოლუტურად უწრფელად ვიტყვი რომ ჭირდება დღეს საქართველოს ბევრი ძალიან კარგი სერიალი, ბევრი კარგი ფილმი და ზოგადად გაუმარჯოს ხელოვნებას, ასე რომ დაგემშვიდობებით. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით ძალიან საინტერესო ამით, ამიტომ დაგველოდეთ.